მოგესალმებით, ამ ვიდეოში ვისაუბრებ position absolute და position relative-ზე. ამისათვის მაქვს სამი მაგალითი მოცემული და ამ სამ მაგალითში შევეცდები დეტალურად ავხსნა, როგორ შეიძლება მათი გამოყენება position absolute-ისა და position relative-ის. მაქვს line 1 და line 2 გაკეთებული, ამ line-ებს არ მიაქცევთ ყურადღება, უბრალოდ ვიზუალურად დაგანახოთ, როგორ გადაადგილებს position absolute ჩვენს ელემენტს. ყველაზე მნიშვნელოვანი აქ არის box-ი და ამ box-ის გადაადგილება გვინდა ისე, რომ ეს box-ი გავცენტროთ აი აქ. ამისათვის გვჭირდება position absolute, რაც გვეხმარება, რომ ჩვენი ელემენტი გადავადგილოთ და position absolute-ს შეგვიძლია უკვე გავუწეროთ, რადგან position absolute-ს უწერთ, ელემენტს შეგვიძლია გავუწეროთ, მაგალითად 50%. ეს ნიშნავს, რომ ეს ელემენტი ჩამოვა 50%-ით თავისი მშობლის მიმართ ქვევით. ანუ ეს ამ შემთხვევაში ბადი არის მშობელი და ბადის მიმართ ჩამოდის 50%-ით. მაგრამ ჩამოდის კუთხით და არა ცენტრით. იგივე ხდება, როდესაც მაგალითად ჰორიზონტალურად ვუკეთებთ 50%-ს, აქაც კუთხით დგება 50%-ით და არა ცენტრით. იმისათვის, რომ ეს დადგეს ცენტრით, მარცხნივ და ასევე, გაიცენტროს და შუაში ვერტიკალურად და ჰორიზონტალურად გავცენტროთ. ამისათვის შეგვიძლია გამოვიყენოთ transform translate-ი. აქ შეგვიძლია მივუთითოთ პირველი x-ი და y-ი არის პირველი ცვლადები, რაც შეგვიძლია მივუთითოთ და აქ რას ნიშნავს? ანუ ეს ტოპი და ლეფტი თუ იყო მშობლის მიმართ, დავუწეროთ მშობლის მიმართ. ეს არის საკუთარი თავის მიმართ. საკუთარი თავის მიმართ არის და როდესაც ჩვენ მაგალითად 50%-ს უწერთ x, ანუ ჰორიზონტალურ ღერძს უწერთ 50%-ს, გადაიწევა მართლაც 50%. ანუ აქ ხო იყო ცენტრი და 50%-ით გამოიწევა. აქეთ და კუთხე არის ახლა აქ 50%-ით. ჩვენ გვინდა რომ აქეთ გამოიწიოს, ანუ მინუსი გვჭირდება, ამისათვის -50%-ს გავუწერთ და გამოიწევა მარცხნივ და ზევით რო ავწევთ, იგივე ხდება 50% რო გავუწეროთ. ქვევით ჩამოდის და -50%-ს როცა გავუწერთ, ზევით არის. და ასე მიცენტრება position absolute-ით ჩვენი ელემენტი. და ძირითადად ამას იყენებენ, რომ კონტეინერი გავცენტროთ position absolute. ამ კომანდებს ძირითადად. კიდევ ერთხელ მიმართ, ეს არის მშობლის მიმართ, ეს არის საკუთარი თავის მიმართ. მაგრამ position absolute-ის გამოყენება ზოგადად არ არის რეკომენდებული, ძირითად შემთხვევებში, მაგრამ არის შემთხვევები, სადაც შეიძლება მისი გამოყენება, მაგრამ რატომ არ არის რეკომენდებული, მაგიც ვნახოთ. ამ შემთხვევაში გვაქვს მოცემული ორი ელემენტი მაქვს. პირველ ელემენტში მაქვს ჩასმული box, ანუ პირველ ელემენტის სახელი არის box 1, მეორე ელემენტის box 2 და ეს მეორე ელემენტი მაქვს ჩასმული ამ box 1-ში და მაგალითად ჩვენ გვინდა ამ box 2-ის გადაადგილება, მოდი გავუწეროთ ამას position absolute და როდესაც ამ ელემენტს სიტუაციაზე მე გავუწერ tops 0-ს, ეს ელემენტი დგება ბადის მიმართ 0 და არა საკუთარი, ანუ ეს ხომ მშობელი არის box 1, მაგრამ მშობლის მიმართ არ დგება. ტოპი 0, ლეფტიც 0 რო გავუწერო, დადგება აი აქ კუთხეში, რადგან ბადის მიმართ და რეალურად ბადი არ არის ამის პირდაპირი მშობელი, box 1 არის. იმისათვის რომ ეს მიხვდეს, ეს box 2 მიხვდეს, რომ box 1 არის მისი პირდაპირი მშობელი და არა ბადი, ამისათვის გვჭირდება ესეთი რაღაცა, რომ ამ box 1-ს გავუწეროთ position relative. და ამითი ეს box 2 უკვე ხვდება, რომ ეს კი არ არის ბადი ჩემი მშობელი, არამედ box 1 არის მშობელი და position relative-ით უკვე გასაგები ხდება ეს ყველაფერი და აქაც რო დავუწეროთ 50%, 50% ეს აქაც წეღანაც როგორც გავაკეთებ 50% და მე transform translate -50% და -50% ეს ელემენტი იცენტრება აი ამ box 1-ის ცენტრში დგება მოკლედ ეს ელემენტი. მოდი ნახოთ ეს პრაქტიკაში როგორ შეიძლება გამოვიყენოთ სიტყვაზე. აი მაგალითად გვაქვს მოცემული
ეს კარდი და გვინდა მაგალითად აი ეს ფოტოს აიკონი რო არის, მაგალითად ავიღოთ. ანუ და აი აქ ზევით აი რაღაცა აქ რო დავაჩინოთ და ცოტა გადასული რო იყოს აქეთ. ამისათვის შეგვიძლია, კარტს მოდი აიკონს გავუწეროთ position absolute და position absolute-ს როცა გავუწერთ, ახლა ამას ჩვენ გვაქვს padding-ით ამის სივრცე გაკეთებული კარდის და რადგანაც აი მოდი რომ განახოთ კარდი და ამ კარდის აი სივრცე არის ეს მწვანე რაც არის padding-ით არის გაკეთებული 50 padding-ი ზევით, თქვევით და 30 გვერდებზე. და როდესაც position absolute-ს გავაკეთეთ, ეს ელემენტი ამოვარდება, ასე რომ ვთქვათ, flow-დან, flow ქვია ელემენტების აი ასე მიმდევრობას და ამოვარდება ამ flow-დან და ეს ვეღარ ხედავს, ასე რომ ვთქვათ, ეს კარდი ამ ელემენტს და ამიტომაც padding-ი ქვევით ჩამოვა. აი რომ დავუწეროთ მაგალითად position absolute ხო, ქვევით ჩამოვიდა. მაგრამ ამასაც გავაკეთებთ, მოდი ჯერ ეს აიკონი ავიტანოთ ზევით. ამისათვის კი, რა თქმა უნდა, ჩვენ აქ ტოპი რო გავუწეროთ ახლა 0, ეს იქნება ბადის მიმართ. ამიტომაც ამ კარტს წეგან როგორც ნახეთ, უნდა გავუწეროთ position relative. და ამ კარდის მიმართ არის ახლა ტოპი 0. მოდი იმისათვის რომ let's რო გავუწერთ 0-ს, დგება აქეთ ამ მხარეს და margin რო დავაყენოთ, ბევრი რო არ ვიწელოთ, დავაყენოთ აი ასე right 0. და მარჯვენა მხარეს აი აქ კუთხეში დადგება. და ჩვენ გვინდა აი ეს ელემენტი აი აქ ზევით რო ავწევთ. ამისათვის transform translate და მინუს პირველი 0 იქნება, რადგანაც ჰორიზონტალურია და -50% იქნება ეს ჩვენი y. შეგვიძლია ეს კიდე -20% თუ გინდათ ასე გამოვწიოთ და აი ასე დადგება ეს ჩვენი ელემენტი და რა ეს დაკარგული სივრცე რომელიც დაიკარგა ეს უბრალოდ padding-ით შეგვიძლია შევასწოროთ რომ აი ასე რომ მიმართოთ padding-ი პირველი პიქსელი არის 50 პიქსელი, მეორე ეს ზედა მხარე არის 50 პიქსელი, ეს არის მარჯვენა მხარე, ქვედა მხარე იყოს ისე 50 პიქსელი სიტყვაზე და მარცხენა მხარე იყოს 30 პიქსელი და ჩვენ ზედა მხარე დავკარგეთ, ამიტომაც ანუ შეგვიძლია გავუწეროთ მაგალითად 80 პიქსელი და ეს ზედა მხარე გაიზრდება მხოლოდ. და ძირითადად ასე პრაქტიკაში ასე გამოიყენება ჩვენი position absolute. უბრალოდ თუ padding-ით გაქვთ სივრცე გაკეთებული, აქ იკარგება და შეეცადეთ აი ასე მერე გაასწოროთ ეს სივრცე. თუ ვიცი და height-ი გაქვთ აწერილი, უბრალოდ ასე მაგ შემთხვევაში არ დაიკარგება ელემენტს სიგრძე და სიმაღლე. სულ ეს იყო ძირითადად რაც მინდოდა position absolute-ზე, დალაიქეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი.